დღეიდან სასწავლო პროცესმა მთელი ქვეყნის მასშტაბით თბილისის, ქუთაისის და რუსთავის გარდა ონლაინ რეჟიმიდან საკლასო ოთახებში გადაინაცვლა. ყველა სკოლაში, სადაც სასწავლო პროცესი საკლასო ოთახებში განახლდა, მოხდება მასწავლებელთა და სკოლის ადმინისტრაციული პერსონალის მინიმუმ 20% სავალდებულო სისტემატიური ტესტირება ორ კვირაში ერთხელ. Სასწავლო პროცესი განახლდა გორის მუნიციპალიტეტის სკოლებშიც. მეოთხე საჯარო სკოლაში ამბობენ, რომ სასწავლო დაწესებულებებმა მოსწავლეთა უსაფრთხოებისთვის ყველა პირობა შექმნეს. Თუმცა მოსწავლეთა ნაწილმა პანდემიის რისკების გათვალისწინებით სკოლაში მისვლისგან თავი შეიკავა. Სკოლის დირექტორის განცხადებით ასეთი მოსწავლეები განათლების მიღმა არ დარჩებიან და მათ საშუალება ექნებათ საკვალიფიკაციო პროცესში დისტანციურად ჩაერთონ. Რა თქმა უნდა, ბავშვების რაღაც ნაწილს ძალიან უხარია და უნდა მოსვლა. რაღაცნაირად არის გაყოფილი, არის უფრო შიშები მშობლებიდან, რომ მაინც პანდემია და ზოგიერთი ბავშვი ზოგს მოხუცებული ყავს სახლში, რაღაც პრობლემები აქვს და ამის გამო ცდილობენ, რომ დატოვონ ბავშვების სახლებში. თუმცა აქაც არის გამოსავალი, არც ერთი ბავშვი არ დარჩება სწავლების გარეშე. ყველა შემთხვევაში სკოლაში ისწავლის ბავშვი, სრულად დისტანციურად ისწავლის, შერეულად ისწავლის, მაგრამ არც ერთი მოსწავლე სწავლების გარეშე არ დარჩება. რაც შეეხება რეგულაციებს, ყველა წესის დაცვით მიმდინარეობს. Მეცადინეობის ჰიბრიდული მეთოდით წარიმართება საკვალიფიკაციო პროცესი გორის მესამე საჯარო სკოლაში. დირექტორი ვახტანგ სუხიტაშვილი აღნიშნავს, რომ სწავლების პირველ დღე მოსწავლეთა აქტივობით გამოირჩეოდა. COVID-19-ზე ტესტირება ჩაუტარდათ პედაგოგებს და ვირუსით იმიცირება არც ერთ მათგანს არ დაუდგინდა. დირექტორი მოსწავლეთა მშობლებს მოუწოდებს მათი შვილები პირისპირ მეცადინეობის პროცესში ჩართონ. Გორის მესამე საჯარო სკოლაში სასწავლო პროცესი დაიწყო ჰიბრიდული მოდელით, სრული დატვირთვით, რაც ხრილით იყო გათვალისწინებული. მოსწავლეთა აქტივობა არის საკმაოდ მაღალი. სკოლა მთლად არის მოწესრიგებული და მომზადებული სასწავლო პროცესისთვის, როგორც ჰიგიენური თვალსაზრისით, ასევე სასწავლო დანიშნულებით. ასწავლებლები მზად არიან, არ დაფიქსირებულა არც ერთი შემთხვევა COVID-19-ის და მე ვფიქრობ, რომ და ვიმედოვნებ, რომ მოგვეცემა საშუალება სასწავლო პროცესის სრულფასოვნად წარმართვის. მე რეკომენდაციას მივცემდი მშობლებს, რათა მათ შვილები კონტაქტური სასწავლო პროცესისთვის მოამზადონ და უფრო ახლოს იყოს, ინტენსიური ურთიერთობა იყოს მასწავლებელსა და მოსწავლეს შორის. მაგრამ საფრთხის შემთხვევაში სამინისტრომ მოგცა ის ლავირების საშუალება, რომ მოსწავლები ისე ვიყვნენ დისტანციურ სწავლებაზე. Სკოლებში, სადაც დღეიდან სასწავლო პროცესი საკლასო ოთახებში გაგრძელდა, მშობლებს დისტანციურსა და დასწრებით სწავლება შორის არჩევანის გაკეთება შეუძლიათ. მოსწავლეები და მათი მშობლები ამბობენ, რომ საკლასო ოთახებში მოსწავლეები დისტანციურთან შედარებით გაცილებით მაღალი ხარისხის განათლების მიღება შეძლებენ. ხოლო რაც შეეხება პანდემიასთან დაკავშირებულ საფრთხეს, მშობლები ამბობენ, რომ სასწავლო დაწესებულებებმა რისკების შესამცირებლად უსაფრთხო გარემო შექმნეს. Კარგია სკოლის დაწყება, რა თქმა უნდა, ბავშვებისთვის ერთი სიხარულით ელოდებიან. Იმედი გვაქვს, რომ ჩვენი სკოლაც მომზადებული შეხვდა, ყველა რეგულაცია დაცული იქნება, დავიცავთ დისტანციას. Და რა ვიცი, მივესალმებით სკოლის დაწყებას. Რა თქმა უნდა, ონლაინ ჩართვაშიც არაფერი არ იყო იქ ცუდი და ყველანაირ განათლებას ვიღებდით ჩვეულებრივად, თუმცა სკოლა მაინც სხვა არის. Და სხვა ელფერია ყველანაირად, ურთიერთობის მხრივ, განათლების მხრივ. ჩემი აზრით, რასაც შევხედე კლასაც, ანუ სისუფთავეა, სკოლაც მოწესრიგებულია და ვფიქრობ, რომ ანუ სამაგისოდ რომ ვენდოთ, იქნება სწორი, რომ დაიწყოს სწავლა და დიახია, რომ ბავშვებმა საფრთხე ხა სამაგისოდ, რომ საფრთხე რამე შეექმნათ, საფრთხე ისედაც სულ გვაქვს და ამიტომ არ მეშინია სამაგისოდ. მომხრე ვარ საიმისოდ, რომ ონლაინ არ გაგრძელებული ყო და სკოლაში ავლოთ ბავშვებს და გუხარია ძალიან დაიწყო სწავლა. რა თქმა უნდა, განსაკუთრებული ცნობა, მაგრამ ვინაიდანაც გავს, მე 18 კლასში ჩემთვის მაინც დიდი არ ქონდა მნიშვნელობა, მაგრამ რა თქმა უნდა, კარგი იყო სკოლა, დაიწყო, რადგან უფრო დაბალ კლასებში არ ეძლეოდოთ საშუალება, რომ მიიღოთ განათლება ისე კარგად, როგორც იღებენ ახლა სკოლაში. ჩემთვის დიდი განსხვავება არ იყო, ერთის იყო, რომ ლაივში უყურებით უბრალოდ ადამიანებს, უფრო კარგი ყოფნებოდი მეგობრებს, აუდიტორიას უფრო კომუნიკაცია ჰქონდა, იქ სახე გამორთულებას ვთქვათ, რო სწავლეთ უფრო ცოტა მოსაწყენიც იყო, მაგრამ მაინც შეძლეთ და ვისწავლეთ იქაც.
გორის საგანმანათლებლო რესურს ცენტრის ინფორმაციით დღეიდან სწავლა 67 საჯარო და 6 კერძო სკოლაში განახლდა. ქალაქის სკოლებში მშობლებს საშუალება აქვთ მათი შვილისთვის ონლაინ გაკვეთილების ჩატარება მოითხოვონ. რესურს ცენტრის ხელმძღვანელის თანა ტერმაკოზაშვილის განცხადებით, მუნიციპალიტეტში არსებული ყველა საჯარო სკოლა სრულად აღიჭურვა ჰიგიენური საშუალებებით და სკოლის პერსონალი მაქსიმალურად ცდილობს უსაფრთხო სასწავლო გარემო შექმნან. ჩვენ სამოქმედო ტერიტორიაზე 67 საჯარო და 6 კერძო სკოლა მოგეხსენებათ. ყველა მათგანში დღეს დაიწყო პირისპირ სწავლების რეჟიმი. არც ერთი სკოლა არ ყავს სრულად დისტანციურ რეჟიმზე, თუმცა ყავს ცალკეული კლასები დისტანციურ რეჟიმზე მშობლების 70%-ის მოთხოვნით. ქალაქ გორში მოქმედებს სამინისტროს პროგრამაც, ანუ იმ შემთხვევაში თუ კლასის მშობლები 70% ვერთან ხვდება, მაგრამ ცალკეულ მშობლებს უნდათ რომ დისტანციურზე იყოს მათი შვილი, მათ შეუძლიათ დარეგისტრირდნენ შესაბამის ბმულზე და მოითხოვონ სკოლისგან რომ ონლაინ გაკვეთილები ჩაუტარდეს მის შვილს და სკოლა უზრუნველყოფს ონლაინ გაკვეთილების ჩატარებას. ყველა სკოლა მზად არის სწავლის პირისპირ გასაახლებლად, ყველა მათგანი მომარაგებული აბსოლუტურად ჰიგიენის ყველა საშუალებით და დეზინფექციის ყველა საშუალებით და მაქსიმალურს აკეთებენ სკოლების დირექციები და თითოეულ პედაგოგი იმისათვის, რომ სკოლაში ყველა რეგულაცია იყოს დაცული. ნენა ტერმაკოზაშვილი ხაზს უსვამს მოსწავლეთა დასწრების მაღალ მაჩვენებელს. აბსოლუტურად ყველა სკოლიდან გვაქვს უკვე ინფორმაცია. დასწრება იყო იმაზე უკეთესი, ვიდრე ველოდით, სიმართლე გითხრათ. ტრანსპორტირებაც მოსწავლეთა ტრანსპორტით უზრუნველყოფის პროგრამაც აბსოლუტურად ყველა სკოლაში განხორციელდა და მინდა რომ ეს პოზიტიური მუხტი, ასე ვთქვათ, შევინარჩუნოთ მომდევნო დღეებშიც. თბილისში, ქუთაისსა და რუსთავში კვლავ შემოწმდება ეპიდსიტუაცია და მხოლოდ შემდეგ გადაწყდება, გაგრძელდება თუ არა სასწავლო პროცესი საკლასო ოთახებში 1 მარტამდე. ასევე 1 მარტიდან იგეგმება უმაღლეს სასწავლო დაწესებულებებისა და საბავშვო ბაღების სამოქმედება.